თამბაქოზე თავის დასანებებლად ალბათ უამრავი მეთოდი არსებობს და თქვენც გსმენიათ. დღეს ჩვენ კოგნიტიურ ფსიქოთერაპიაზე ვისაუბრებთ. სულ რაღაც 5 შეხვედრაში მწეველები სიგარეტს თავს ანებებენ. ჩვენი სტუმარია პროექტის ხელმძღვანელი ნინო, ბექაია და სწორედ ის მოგიყვება ამ მთავარ პრინციპზე, რას გულისხმობს კოგნიტიური ფსიქოთერაპია. დილა მშვიდობისა, მადლობა ნინო, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ძალიან უცნაურად ჟღერს, რომ 5 შეხვედრაში შეიძლება ადამიანმა უარი თქვა სიგარეტზე. რა ძალადებს ამ შეხვედრებში? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში გეტყვით, რომ ჩვენ აი ამ თვითონ კოგნიტას დაფუძნებლები და წამყვანები ვართ ყოფილი მწეველები, რომ ეს ძალიან ხაზგასასმელი საქმეა. ზუსტად ამ მეთოდით დავანებეთ თავი. ნუ დაახლოებით ყველაზე სტაჟიანი არა მწეველი არის 12 წელი, ან 12 წელი რაც აღარ ეწევა და აი ამ ხნის განმავლობაში ძალიან ბევრ ნაცნობს თუ მეგობარს, თანამშრომლს დავეხმარეთ სიგარეტის დანებებაში და ბოლოს მივხვდით, რომ აი ამისთვის რაღაცნაირი ორგანიზებული სახე უნდა რეკომენდაცია. კი და ეხლა გადავწყვეტეთ, რომ ორგანიზებული სახე მიგვეცა, ოფიციალური სახე ამ ყველაფრისთვის. ჯერჯერობით ახალი ვარ საქართველოში. და რაც შეეხება 5 შეხვედრას და კი შეიძლება რაღაცა არარეალურად ჟღერს, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ფსიქოლოგიური მეთოდი, კოგნიტური ფსიქოლოგია მუშაობს. ჩვენ როდიდან, საიდან, რომელი ქვეყნიდან იყო დასაბამი, თქვათ, რამდენი წლის ისტორია აქვს ამას, ჩვენთან კი ახალი დანერგილია, მაგრამ ალბათ სხვა ქვეყნებში უკვე აპრობირებულია ეს მეთოდი. კი, რა თქმა უნდა, ან ჩვენ პრინციპში ველოსიპედი არ გამოგვიგონებია, ანუ ეს მეთოდი არის აპრობირებული მთელ მსოფლიოში. დაახლოებით 60-იანი წლებიდან დაიწყო ამ მეთოდის ამუშავება და როდესაც ნახეს, რომ ეფექტურად მუშაობდა. შემდეგ უკვე დიდ ბრიტანეთში გაიხსნა, ასე ვთქვათ, ესეთი ყველაზე ცნობილი კლინიკა. შემდეგ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში გავრცელდა და ამას სხვათა შორის სტატისტიკას ვკითხულობდი მათაც და ანუ არის დაახლოებით 30 მილიონი ადამიანს დავეხმარეთ 30 მილიონი ჩანში მსოფლიოს მასშტაბით. მსოფლიოს ხო და ანუ ამას ნახეს სხვათა შორის ეს სტატისტიკა და ჯერა კი, იმიტომ რომ მეთოდი მართლაც ეფექტურია. უბრალოდ საქართველოში ნაკლებად პოპულარულია, რადგან პირველი რაც დავუშვათ ტვინში მოდის ადამიანს დანებებას ვინც გადაწყვეტს. ეს არის ჩანაცვლებითი კი ესეც საშუალება როგორც არის მაგალითად ელექტროსინერგია. რაც არ არის ხოლმე ეფექტური, იმიტომ რომ ცოტახნით ანაცვლებენ მე კვლავ მოწევას იწყებენ. კი, სამწუხაროდ არ არის ეფექტური, ანუ ჩვენ მინდა გითხრათ რომ არ ვიყენებთ არანაირ ჩამნაცვლებლებს, ელექტროსიგარეტს, საღეჭ რეზინს და ასე შემდეგ. ამიტომ მთავარი ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს არის ფსიქოლოგიური დამოკიდებულების მოხსნა, ყველაზე მთავარი ეს არის. ანუ ჯერ ალბათ გააზრებულად უნდა მოვიდეს ადამიანი, არა იმისთვის მოდი ვნახოთ რა მეთოდია, თუ უბრალოდ გააზრებულა. ეს რამდენად მნიშვნელოვანია, რომ გადადგმული ხონდეს უკვე თავის თავთან ეს და ვიჯერ უნდა დანებება თავის. კითხვა ეს, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენ ჯგუფში ეხლა ვინც ყოფილი ჩვენი მწეველები და ვინც ახლა ყავს ამჟამად ჯგუფში, პრინციპში ყველას გადაწყვეტილი აქვს დანებება და დღესობით ჩვენთვის გამოწვევა რჩება მწეველების ჩვენამდე მოყვანა, რადგან ძალიან ბევრი გვეხმაურება ჩვენ Facebook გვერდზე, ძალიან ბევრი სურველია, დღით დღე იზრდება, თუმცა აი რომ გვეუბნებია, რომ აი კი მოვალ ძალიან მინდა დანებება, მოვალ შაბათს აუცილებლად, მაგრამ აი თენდება შაბათი და ზოგი ვერ მოდის. ძალიან ძნელია მწეველისთვის გადადგას ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ ალბათ გადავადება მარტივია, რომ მოდი ეს მომდევნო შაბათი იყოს. თვისება კი, იმიტომ რომ რაღაც მომენტში ხვდება, რომ კი უნდა დაანებოს თავისი გარდა, ეს ცოტა შფოთვის გამოწველი არის, ამიტომ ყოფილა თუ არა იშვიათად დარწმუნებული ვარ თუ ესეთი ყოფილა, მაგრამ თუ ყოფილა გითხარით, მაინტერესებს ვისაც დაუნებები აი ამ თქვენს თქვენი მეთოდით სიგარეტზე თავის შემდეგ რაღაც პერიოდის მერე როგორც აღნიშნეთ 12 წლიანი სტაჟია, ხო, არ მოუწევია. აი ხო შეუპარებიათ მაინც შენ. ხო, ანუ რამდენად ხანგრძლივია ხო ეს შედეგი. მინდა გითხრათ რომ ამ მეთოდის ეფექტურობა და სიკარგე ასე ვთქვათ მდგომარეობს იმაში რომ უკან არ უბრუნდებიან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რამოდენიმე მარტივი რეკომენდაცია შესასრულებლად და ერთ-ერთი რეკომენდაცია და წესი ასე ვთქვათ ეს არის არც ერთი ღერის სიგარეტი, რადგან მწეველმა თუ მოწია დანებების შემდგომ ერთი სიგარეტი ის ყოფილი მწეველი გადაიქცევა მალევე მწევად. თუმცა მინდა გითხრათ რომ ჩვენი მეთოდით ეს სურვილიც აღარ უჩნდებათ, იმიტომ რომ გააზრებულად დაანებეს და იციან რომ მოწევა არაფერში არ ჭირდება და მათ არაფერს არ ერთხელ თუ გადადგეს ნაბიჯი და შედეგი მიიღე, რაღაცა უნდა დაბრუნდე უკან. ნინო, თქვათ მოდიხარ და რა ხდება პირველ შეხვედრაზე? თან ეს არის 5 შეხვედრა, რომლის შუალედებშიც შესვენებებია იმისთვის რომ მოწიოს სიგარეტი. კი, ანუ პირველი გაცნობითი შეხვედრა არის, ანუ ყველასთვის კარი ღია არის. და პირველ შეხვედრაზე, ასე ვთქვათ, ვეცნობით ერთმანეთს, ჩვენს წამყვანები, ჩვენი ჯგუფის წევრები, როგორც მწეველები, ასევე გვეცნობიან. პირველივე შეხვედრიდან იწყება გარკვეული ინფორმაციის მიწოდება ჩვენი მხრიდან, რაც არის ძალიან საინტერესო მწეველებისთვის, რადგან დამკვიდრებული სტერეოტიპები არსებობს, რომელიც ანუ ჩვენ ყველა მივიღეთ ისე, როგორც არის, მეც მათ შორის, იმიტომ რომ მეც ვეწევდი თავისას და მჯეროდა ამ მითების და სტერეოტიპების. ამიტომ ისეთ ინფორმაციას, საინტერესო ინფორმაციას ვაწვდით
დავწვდით ხოლმე, რაც მათთვის ახალია შედარებით. მოდი ცოტა ჩვენს დავამსხვრევთ ეს მითები და სტერეოტიპები ჩვენს ეთერში. კი ბატონო, გეტყვით ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ მითს, რომ სიგარეტი მეხმარება ნერვიულობის დროს. კი, ეს ძალიან აქტუალური თემაა, ამაზე ხშირად ესე ახალგაზრდასმით ამბობენ. კი, ხალხსგასმით ამბობენ და ნუ რაც არ არის ნამდვილად ხა მართალი, იმიტომ რომ ფიზიოლოგიურად ხა, როდესაც სიგარეტს ანუ შევისუნთქავთ, პულსი ჩქარდება, წნევა ცოტა იწევს მაღლა. კი, ანუ ტვიჟანგბადი ნაკლებად მიეწოდება, იმიტომ რომ სისხლძარღვების სწრაფი გაფართოება შევიწროება ხდება. აქედან გამომდინარე, ხა ზედმეტია ლაპარაკი, ხო, რაღაცა დამშვიდებაზე ფიზიოლოგიური თვალსაზრისით და ეს არის სუფთასახის მითი და სტერეოტიპი კი ბატონო. და ერთი წავიკითხე კიდე საოცარი მითი, მოზარდების მოწევაზე თემას ვამზადებდი, რომ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს მოზარდმა გითხრას, რომ ქუჩაში ვთბები. ხო, ეწევი. სიგარეტი გათბობა საინტერესო თემა რა ხო, ვითომ რომ ანუ ამით რომ გახურდეს ცოტა და შეიძლება რაღაცა ეს მოდის. კი, ერთ-ერთი მონაწილე მაგალითად ამბობდა, რომ ძალიან მოსწონს სიგარეტის გემო, მაგრამ რომ ჩავიკითხეთ ზაღმათაც არა, რამოდენიმე კითხვაში ამოვიდა, რომ მენთოლიან სიგარეტს ეწეოდა ის სწორედ იმიტომ რომ წარეგემო აღმოჩნდა. ხო, ნუ აი ეს მუშაობს სამწუხაროდ მითები და სტერეოტიპები. რეალურად მეხუთე შეხვედრაზე, ხუთ შეხვედრიანი ხო, მეხუთე შეხვედრაზე ანებებენ თავს. ხო, всё, ბოლო შეხვედრა არის. ძალიან კარგი რიტუალია, აი ეს ჩაქრობაც არის, ხა ესეთი განსაკუთრებული, ხო, ბოლო. კი, ანუ ეს არის რეალურად მარტივი რიტუალი, თუმცა ხა რიტუალებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს ცხოვრებაში. არსებობს რაღაცა ეტაპი განვითარების ისტორიაზე, კაცობრიობის, სადაც რიტუალები არ იყო აქტუალური. ეს რიტუალი, ანუ თვითონ ეხალისება და ძალიან მოსწონდა, ელოდებიან ხოლმე ჯგუფის წევრები და ხშირად ხდება ისე, რომ აი სალდამ ბოლო შეხვედრამდე მივალთ, ანუ აი აღარ უნდათ მოწევა და ჩვენ ვეუბნებით, რომ აი მოწიე, იმიტომ რომ ადრე არ შეიძლება დაანებო, სანამ სათარი იქნებინო მოწიე და გვეუბნებიან ხშირად, რომ აი აღარ მინდა მოწევა რაღაცა ეხა და ერთ სულიერ როდის მოვა ის დღე, რომ ჩააქრომ ბოლო სიგარეტი. ამიტომ რაღაცა ისეთი მოვლენაა ხოლმე. ჩვენ ძალიან რთულია ახსნა ალბათ რა ხდება იმ შეხვედრების დროს, იმიტომ რომ შედეგი არის ზუსტად ის, რომ ეს ეტაპობრივად უნდა წავიდეს, რაღაც საფეხურებივით არის, ვერც გამოტოვებ, ვერც ჩააგდებ, ვერც დროს დააკლებ და ვერც გვიან შეუერთდებ. ხო, ეს ყველა ეტაპი უნდა თანაბრად გაიარო. და ხანგრძლივობა, ხო, თითოეული შეხვედრის ხანგრძლივობა რამდენია, თქვა, რამდენი ადამიანი ესწრება, მათ შორის კომუნიკაციაც დგება, ანუ როგორ მიდიხართ ამ შედეგამდე. კი ბატონო, ან ჩვენ გვაქვს პატარა ჯგუფები, მაქსიმუმ 5-6 კაციანი ჯგუფი. შეხვედრა გრძელდება 2 საათი ნახევარი, 3 საათი მაქსიმუმ, შესვენებები და ამ შესვენებების დროს ეწევიან, როგორც უკვე გითხარით. თვითონ შეხვედრები მიმდინარეობს დიალოგის რეჟიმში, არა ის რომ დავუშვათ ჩვენ წამყვანები საუბრობთ და დავუშვათ ლექციის რაღაც ეს სახე არ აქვს. რაღაც პატარა სავარჯიშოებსაც ვაკეთებთ, ძალიან საინტერესოს, ვცვლით აზრს ერთმანეთში და ყოველთვის მონაწილეებს ვეუბნებით ხოლმე, რომ რასაც ჩვენ აქ ვამბობთ, არ მიიღოთ როგორც მოცემულობა, ანუ ეჭქვეშ დააყენეთ ყველაფერი, მაგრამ ეჭქვეშ დააყენეთ თქვენივე მოსაზრებები, რაც აქამდე იცოდით. და ეს საუბარი რა არის, რომ ცუდია სიგარეტი, მავნებლობაზე თუ უფრო მეტად რაზე საუბრობთ? კი ბატონო, გეტყვით, ან ჩვენ არ საუბრობთ რა მავნებელია სიგარეტი ჯანმრთელობისთვის. იმარტივი მიზეზის გამო, რომ ეს არ მუშაობს. ყველამ ვიცით, რომ მავნებელია სიგარეტი, მაგრამ ეს ჩვენ ვაგრძელებთ მაინც მოწევას, ხო? ჩვენ ესეთი ფოტოები მარტო დატანილი, რომ აქედან გავდივართ. კი, ანუ არ ვიყენებ ჩოკურ თერაპიას და მსგავს ფოტოებს, ჩვენი ფოკუსი არის ცოტა სხვაგან. ჩვენი ფოკუსია არა იქ, რატომ უნდა დავანებო სიგარეტს თავი, არამედ იქ თუ რატომ ვეწევი სინამდვილეში, ხო? აი აქ არის ყველაზე ასე ვთქვათ და რა არის ყველაზე ხშირი მიზეზი, რატომ ვიწყებთ სიგარეტის მოწევა? ხო, ნუ მიზეზი ყოველთვის ასე ვთქვათ ბანალურია, აი რომ მკითხოთ მე თვითონაც რატომ დავიწყე მოწევა, მან არც მახსოვს ახლა რო გითხრათ. ძირითადად გავლენას ახდენს ძალიან ბევრი ფაქტორი და ამაზე აუცილებლად ვსაუბრობთ ხოლმე ჩვენ შეხვედრების განმავლობაში. ინდუსტრიამ კარგად იმუშავა ამაზე, რომ შეიქმნა სტერეოტიპები და დაეჯერებინა ჩვენთვის, რომ კი სიგარეტი რომ ინერვიულები იმუშავებს და ასე შემდეგ. ანუ კიდე პლუს ამას გავლენები, ოჯახის წევრის, დაუშვათ რიგ შემთხვევაში ზოგჯერ მეგობრების და ასე შემდეგ. ანუ ეს არის რაღაც ერთი ფაქტორი, რომელიც იმოქმედა ჩემ გადაწყვეტილების მიღებაზე, როგორც წესი კომპლექსურად მოქმედებს. ნინო, როდესაც ვთქვათ წყვეტენ მოწევას, ვთქვათ ესე დახმარების გარეშე, ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ უფრო ნერვიული ხდები, უფრო რაღაც მარტივად ხიზიანდები. ამ შემთხვევაში ასეთი რამ თუ ემართებათ? არა, არ ემართებათ, ნამდვილად ჩვენი მეთოდის ეფექტურობა, ერთ-ერთი ეფექტურობა ეს არის, იმიტომ რომ როდესაც ანებებენ თვითნებურად თავს და ფიზიკურად ანებებენ, ხო, გონებით ხშირად მწეველები რჩებიან და ყოველი დილა ხშირად მწეველს არის ეს რა, ერთი სიგარეტი მაინც სტრესი, ნუ რაღაცა მნიშვნელოვანი დაკარგა, თulis რომ რაღაც მნიშვნელოვანი დათმო და დაკარგა, შესაბამისად უარყოფითი ემოცია
ფუნქციები კი აქვს. და აი სწორედ ამიტომ ხშირად უფუნდებია ხოლმე სიკარს. ჩვენ შემთხვევაში მუშაობთ რა, ანუ ფსიქოლოგიურ დამოკიდებულებას და გააზრებაზე, ანუ აი ეს შფოთვა არ აქვს წელ შესაბამისად, ანუ დანებები ბოლოს სიკარის ჩაქრობის მერეც აღარანაირი მტამჯველი შეგრძნება. კარგი. და ასაკი, რა ასაკის ადამიანები მოდიან თქვენთან? ძირითადად 30 წლიდან 55 წლის ჩათვლით და მინდა გითხრათ რომ ეს შემთხვევით არ არის, იმიტომ რომ კვლევებით დაადგინდა რომ და აღმოჩნდა რომ ძირითადად დანებებას წყვეტენ ადამიანები აი სადღაც 30-35 წლიდან, როცა უკვე გაიაზრა რომ არის პრობლემა მოწევა, როცა უკვე ჯანმრთელობა უკვე ისე ჯანმრთელობას სჭირდება მიხედვა 20 წლის ასაკში, კი ბატონო. ამიტომ სწორედ ეს ასაკი არის ყველაზე. და რამდენი ადამიანი არის დღეს თქვენ დახმარებით, ვინც საქართველოში თავი დაანება? დაახლოებით თქვა. დაახლოებით რო გითხრათ, ჯგუფებამდე საოფიციალურად დავიწყებთ, როგორც გითხარით, ძალიან ბევრმა დაანება და ამ ბევრში ნაცნობი მეგობრები, თანამშრომლები ძალიან ბევრია. ტაქსის ზღოლებიც კი, იმიტომ რომ არ გვეზარებოდა და მათაც ვლაპარაკობდით. ამიტომ ზემოთ არის? ჯოჯობთ ასეზე. კი, იქნება, არაოფიციალურად არის ასეზე. ვისურვებთ, რომ ძალიან მალე 1000-ს გაცდეს ეს. ხრი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა.